ჩვენ ვხედავთ მილიონებით გაჯერებულს, აი წარმოგიდგენთ, მღვდელმთავარი არის, ყველა მღვდელმთავარი არის ბერული აღთქმით და ბერული აღთქმიდან ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია უპოვარება. ანუ არაფერი არ უნდა გქონდეს პირადი საკმარი ნივთების გარდა, სამოსელი და ჯანგრისი და რაღაც ამდაგვარი. რაღაცაც, ნუ ესე რომელიც ჭირდება აუცილებლობით ადამიანს. სად გაგულინა მილიონერი ბერი მონაზონი, რომელსაც რაღაცა დაუუყებელი სურვილი აქვს, რომ გააკეთოს ეს და ამაზე რა პასუხი აქვთ? როგორი პასუხი უნდა გასცეს? შეუთავსებელი როგორ უნდა შეათავსო ერთმანეთთან? ან იმას როგორ უნდა მოусმინო, შედამოწმინო? არ ჭირდება ბერს არაფერი. ყოფნებაში არ უნდა ცხოვრობდეს. რაღაც ადამიანები რომ სახლში პური რომ მიიტანოს დაგავში რო იკეკებიან და შენ ნახევარმილიონიან მანქანაში რო დგები და მთელი გარაჟები გაქვს. რა პასუხს აძლევ ღმერთს? როგორ შეიძლება ეს შეათავსო? როგორ შეიძლება ასეთი ადამიანები ჩვენ მივიღოთ საერთოდ? სად წერია ეს და თუ რამე მოხდება, ჩვენი ბრალია, იმიტომ რომ ჩვენი პასიურობით, ჩვენი ურწმუნოების რწმენა პირჯვისზე რა კი არ არის და თავზე საბურავის გაკეთება, ქალი რო შედის და მივა და ხატებს აკოცებს, ეს მაიმუნმაც შეიძლება გააკეთოს, ხატებს იმანაც შეიძლება აკოცოს და ლოშნა დაუწყოს. რწმენა არის გონება, რწმენა არის სუფთა სინდისი ადამიანში მყოფი, რომელსაც ვერავინ ვერაფერს ვერ გაუბედავს და ასეთი სინდისი პოვეთ ჩვენ ამ.